Წიგნების პრეზენტაცია, ფოტო გამოფენები და საჯარო ლექციები საქართველოში ევროპის კვირეული გრძელდება ევროპის სახლში. ალექსანდროს პეტერსენის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებას უცხოელი მოზაული სტუმრები, ექსპერტები და პოლიტოლოგები, ასევე ქართული საზოგადოების წარმომადგენლები დაესწრნენ პრეზენტაციის შემდეგი საჯარო ლექცია გაიმართა. უცხოელმა პოლიტოლოგებმა სოციალურ ქსელებზე და არაბულ რევოლუციებზე ისაუბრეს. Უფრო დეტალურად, როგორი იყო კვირეულის დღევანდელი დღე, სოფო ხანაშვილი საუბრობს პირდაპირ ეთერში სოფო გისმენთ. Ევროპული კვირეულის ფარგლებში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ათეულობით პოლიტოლოგი, ექსპერტი, ჟურნალისტი და ასევე მოაზროვნე და ფილოსოფოსია ჩამოსული. უკვე 4 დღეა ისინი თბილისში იმყოფებიან და ესწრებიან ევროპული კვირეულის ფარგლებში გამართულ ღონისძიებებს, დისკუსიები, თემატური დებატები, საჯარო ლექციები და წიგნების პრეზენტაციები. დღეს მთელი დღის განმავლობაში იმართებოდა კვირეულის ფარგლებში რამდენიმე ადგილზე პარალელურ რეჟიმში. ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა გაიმართა ილია ჭავჭავაძის სახელობის უნივერსიტეტში, სადაც რამდენიმე საათის განმავლობაში მსჯელობდნენ როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ექსპერტები კავკასიის თემაზე, რომლის სახელწოდებაც იყო კავკასია ომსა და მშვიდობას შორის. მათ განიხილეს ასევე საკითხები, თუ რა გამოწვევები არსებობს დღეს სამხრეთ კავკასიისთვის. ასევე ერთი შეხვედრა გაიმართა ეროვნულ მუზეუმში, სადაც 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა მსჯელობა და დისკუსია იმ თემაზე, რომლის სახელწოდებაც იყო ევროპული ინტეგრაცია, პერსპექტივები და დასვენები საქართველოსთვის. დღეს ქართველი და ცხოველი კოლეგები და ექსპერტები, ასევე პოლიტოლოგები მსჯელობდნენ იმ საკითხზე, თუ რომელი ქვეყნებს როგორი გამოცდილება ჰქონდათ ევროპულ ოჯახში გაერთიანების თვალსაზრისით და ისტორიით და მას შემდეგ, რაც მათ განიხილეს და გაიხსენეს ის მაგალითები, თუ ვინ როგორ გაერთიანდა ევროპულ სივრცეში. მათ ასევე დაიწყეს მსჯელობა იმ შანსებზე და შესაძლებლობებზე, რაც საქართველოს აქვს იმ კუთხით, თუ როგორ შეუძლია საქართველოს გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. ძალიან საინტერესო დისკუსია გამოვიდა. ასეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც აქ შეგიძლია არამხოლოდ თავისუფლად გამოთქვა შენი მოსაზრება, არამედ სიტუაცია სხვადასხვა კუთხიდან დაინახო. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საქართველო უფრო და უფრო განვითარდება და უფრო მეტად დაუახლოვდება ევროკავშირს. ფაქტია, რომ ამ საკითხზე და ამ შესაძლებლობაზე ჩვენ სერიოზულად ვმსჯელობთ. ასევე განვიხილეთ ისიც, თუ როგორ უნდა მიაღწიოს საქართველოს ხელისუფლებამ და ქართულმა ხალხმა დასახულ მიზანს. ამის მხოლოდ ერთადერთი გზა არსებობს: ევროკავშირთან დასახლებლად უფრო მეტი აქტიური და კმეტი თინაბიჯი უნდა გადაიდგეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბრიტანეთის პარლამენტარები ამ შეხვედრას უესწრებით. ასევე მნიშვნელოვანია ის საკითხებით, რასაც ჩვენ ვიმშელეთ. კავკასიას მსოფლიო პროცესებში უმნიშვნელოვანესი როლი უკავია. საუბარი შეეხო ასევე ევროპასთან თანამშრომლობის საკითხსაც. ბევრი ნაბიჯი ამ მიმართულებით გადადგმულია, თუმცა უფრო მეტია საჭირო. ევროპული კვირეულის ფარგლებში დღეს ევროპის სახლმა რამდენიმე ღონისძიებას უმასპინძლა. დღეს გაიმართა და ევროპის სახლში პრეზენტაცია ალექსანდროს პეტერსენის წიგნის სახელწოდება მსოფლიო კუნძული, ევრაზიული გეოპოლიტიკა და დასავლეთის ბედი წიგნში, რომელიც ორ ნაწილად არის გაყოფილი. ავტორი ძირითად აქცენტს აკეთებს ევრაზიის გეოპოლიტიკის მნიშვნელობაზე და იმ გავლენაზე, თუ რა გავლენა ახდენს ევრაზია ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე. უკვე წიგნის პრეზენტაციის შემდეგ ევროპის სახლმა უმასპინძლა დისკუსიას, საჯარო ლექციას, რომლის სახელწოდებაც იყო არაბული გაზაფხული და სოციალური ქსელი. სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის არაბული ქვეყნები და წარმომადგენლობითი დელეგაცია ჩამოვიდა. ამ დელეგაციის შემადგენლობაში იყვნენ როგორც ჟურნალისტები, ასევე მოაზროვნეები, საზოგადო მოღვაწეები და ბლოგერები, და მათ დღევანდელ შეხვედრაზე ძირითადი აქცენტი გააკეთეს, გამახვილეს ყურადღება იმაზე, თუ რა დანიშნულება და რა მნიშვნელობა აქვს სოციალურ ქსელებსა და სამოქალაქო ჟურნალისტიკას მოვლენების გაშუქების პროცესში. რაც შეეხება თვითონ ევროპულ კვირეულს, უკვე 4 დღეა ევროპული კვირეული თბილისში მიმდინარეობს და ის ოფიციალურად ორშაბათს დაიხურება. დიდი მადლობა სოფო. საქართველოს ევროპული კვირეული გრძელდება. სოფო ხანაშვილი საუბრობდა მოამბის